ქეთევან ქიტიაშვილი 20 წლის ვარ თბილისიდან. ბავშვობიდან ჩემი საყვარელი ინსტრუმენტი იყო გიტარა და ყოველთვის ვოცნებობდი რომ როდესაც გავიზრდებოდი გიტარის თანხლებით მე მღერად მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია იქიდან გამომდინარე რომ მოწყენის საშუალებას არ მაძლევს და როდესაც მოვიწყენ ხოლმე გიტარა ერთადერთი გამოსავალია იმისა რომ მე გავმხიარულდე წერ ლექსებს და ლექსების მერე უბრალოდ თითქოს მიჩნდება იმის სურვილი რომ ეს გადავიტანო გიტარაზე არ ვამბობ იმას რომ განსაკუთრებული ლექსები მაქვს უბრალოდ სასიამოვნო იქნებოდა რომ მუსიკალურად მრავალფეროვანი გახდეს ჩემი პოეზია დედა ჩემი პირველი ჩემი მასწავლებელი ესე რომ ვთქვათ არის მუსიკოსი რომელთან ერთადაც ხშირად მიწევს ხოლმე სიმღერა დღესდღეობით მე დედა და ჩემი დები ვცხოვრობთ ერთად და ხშირად გვიწევს ხოლმე ერთად შეკრება და ხშირად ვხიარულობთ ხოლმე ერთად როდესაც ვიკრიბებით ვოისში მოვედი იმიტომ რომ დედის თხოვნა იყო ეს და მინდა რომ არ გავუცრო იმედები და გავაგრძელო დედის აუხდენელი ოცნება, როდესაც მას უნდოდა რომ გამოსულიყო მომღერალი და ძალიან ბევრ რაღაცაში შეეშალა ხელი. ახლა მე ვაგრძელებ დედის თხოვნას. აბა იმედი დაიწყე Tell her you're mine You held me blind Tell her it's over You belong to me If you wanna hold me, if you wanna know me again, if you wanna love me, then take me home. I'll be never battle, the deep end of the ocean, barely surrounded by the dark side of history. If you wanna hold me, if you wanna know me again, if you wanna love me, then take me home. I'll be never battle, the deep end of the ocean, barely surviving above the dark side of a street. ძალიან დიდი მადლობა პროექტში ხარ. გილოცავთ იმას, რომ 3 წელი შემოგიწია და თქვენი სახელი გითხარით და ასაკი. ქეთევან ქიტიაშვილი 20 წლის. ძალიან სასიამოვნოა. ძალიან მაგრად სიმღერა. ეს ძალიან რთული სიმღერა და გილოცავ. აი მე აღმაფრთოვანე პირადად ესეთმა პატარა შემოვხედე და რაღაცა პატარა წრიპო ესეთი საყვარელი გოგო მღეროთ და ესეთი დიდი ხმით და რაღაცა მაგარი ხარისხიანი ხმით და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბედნიერი. საყვარელო, იცი რატო შემოვდრიალდი? აი დაიწყე რაღაცა ვფიქრობ, რა წამოვიდე. არა აქვს მნიშვნელობა მომღერლისთვის, როდესაც იქ ის ნოტა იმღერა, არ იმღერა, ის სიტყვა თქვა, არ თქვა, აი უცბად ისეთი ნოტა გაარტყი, როდესაც წამოხვედი ზემოთ, რომ შემოხვედი ჩემში და მომინდა მოტრიალება, იმიტომ რომ ღირსი იყავ, მე ესე მგონია, არ ვიცი. ძალიან დიდი მადლობა. შვენიერი მე მინდა გითხრათ კომპლიმენტი მაინც მიუხედავად იმისა რომ არ შემოვტრიალდი იმასაც გეტყვი რატომაც არ შემოვტრიალდი ძალიან ლამაზი ხმა გაქვს ეს ძალიან მნიშვნელოვანია მომღერლისთვის პირველ რიგში მომღერლის ხმა თუ არ სიამოვნებს პუბლიკას იმის საქმე დაღუპულია და წასულია ხელიდან მე რატომ არ შემოვტრიალდი მე მომეჩვენა რომ ცოტა ნიადაგი ამ შემთხვევაში სუსტი გაქვს და აი ეს ძალა ენერგია რაც
ჭირდებოდა შენგან, აი იმ ტემბრს, აი ის დამაკლდა და მე ჩემს ბრძოლაში ვერ დაგინახე სამწუხაროდ. თუმცა კარგია რომ ასეთი ძალიან მაგარი ხმა გვეყოლება პროექტში, გისურვებ წარმატებებს. აი სამაგეროც მე დაგინახე ჩემს საბრძოლო არეალზე მართლა. ჩემი ჯერია. კეთა კაი. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. ესე იგი, ჩემი შენიშნიდან დავიწყებ. აუცილებლად ვითვალისწინებთ იმას, რომ შენ ნერვიულობ. ამიტომ იყო რაღაცა ჩავარდნები, ანუ აი ერთ დონეზე არ მიდიოდა, იყო რაღაცა პატარა ჩავარდნები, მაგრამ იმდანაც ლამაზი ფერები იყო შენს ხმაში, ანუ დაიწყე ჩუმად. ანუ ისეთი ხმა გაქვს, შენ მოგიხდება ნაზი სიმღერაც, როკიც მოგიხდება, ბევრი ფერი დავინახე. შენში დავინახე პლასტელინი, ამიტომ გირჩევ შენ. მოდი ჩემთან. ეხლა უნდა გადაწყვიტო ვისთან წახვალ. მე გამიხარდება თუ წამოხვალ ჩემთან. აი მარტივად რო გითხრა, გეხვედები დამოდი რა. აი ესე ვერ გეტყვი, იმიტომ რომ არ მინდა უხერხულ მდგომარეობაში ჩაგდო და ჩემი თავის ხერხულ მდგომარეობაში ჩავიდე. ანუ ყოველგვარი ხვეწნის და მუდარის გარეშე ეხა დაფიქრდი, გადავხედე ყველას. როგორც ნეიტრალურს უფრო კომფორტულად იცნობ იმასთან. ნეიტრალურმა პირველი ყოველთვის აი ამ აზრზე ვარ ხოლმე. პირველი ვინც გიგრძნო შენ როგორც მომღერალი ყოველთვის წადი იმასთან. მე კიდე იმ შენიშვნებს, რაც მე დავინახე, აუცილებლად გამოგასწორებინებ. ამიტომ არა, სამივე მშვენიერი მწვრთნელები არიან, მაგრამ ამ შემთხვევაში ვინც იგრძნო, ანუ ეს უკვე შენი გადასაწყვეტია რა, შეგვიძლია ძალიან მაგარია. ქეთევანთან. გვაცადე ხა ჩვენ და გადაწყვიტე ვისთან. 1 2 3. ძალიან ნერვიულობ, აი თითოეულ თქვენგანს ძალიან ვაფასებ, თქვენ პროფესიონალიზმშიც ძალიან დარწმუნებული ვარ, აი მართლა. მადლობა. რეალურად, აი მართლა გულწრფელი ვარ, იმიტომ რომ წელს ძალიან მაგარია. შვიდად იფიქრე რა. მაგრამ პირველი გულმა რაც მიგრძნო, ეს იყო ნოდიკო ტატიშვილი. ძალიან მაგარი მოხდა. მე და შენ ძალიან ბევრს გავაკეთებთ ერთად. გილოცა. მე გამიხარდა. ესეც მადლობ, ხოჭო, გილოცავ. შენ მალე უნდა გადაxsva. მადლობა. ძალიან მაგარი გოგოა. დიდი მადლობა. მაგარი გილოცავ. გოგონა და წავიდა. გილოცავ. დიდი მადლობა, მიყვარხარ. ამ გოგოს ვერ გაუშვებდი. ისე მომეწონა ხმა თვითონ ფაქტურა, ხარისი ხმის. მიუხედავად იმისა, რომ ნერვიულობ და მიუხედავად იმისა, რომ რაღაც მომენტში ცოტა უყანყალებდა ხმა და ცოტა ვერ ასტაბილურებდა, მაგრამ ისეთი მაგარი მასალა, რომ ხოცი ფილმში რომ მე ამისგან გავაკეთებ, ამბავია. მოკლედ მე ამ გოგოსგან ძალიან მაგარ რაღაცას გავაკეთებ. რა თქმა უნდა, დედა ნერვიულობდა ყველაზე მეტად. ძალიან დიდი მადლობა. ნოდიკო რატო აირჩია და რა გოგო იყო და ნახე რა მშვენიერი ბიჭია. რა თქმა უნდა ნოდიკო აირჩია, აბა გოგო რა თუნდოდა. ეს იყო რაღაც სასწაული მართლა, უბედნიერესი ვარ მე დღეს, ძალიან ბედნიერი ვარ. და მე მგონი გადაწყვეტილების გაკეთება არ გაგჭიროებდა. თავიდანვე, იცი როგორ გულმა მიგრძნო ნოდიკო თავიდანვე და მიგყვანა ნოდიკოსკენ. ნოდიკოსკენ თავიდანვე როგორც მომღერალი. და წავედი ნოდიკოსთან, მართლა ვფიქრობ, რომ კარგი არჩევანი იყო.